მომზარდელ ტალღაზე ვარ წარმოდგენილი ეთერში თაკო მელიქიშვილი წინა საახალწო განწყობას თქვენთან ერთად ვიქმნი. შეიძლება ითქვას რომ ჩვენს კომპანიაში უკვე არის 2020 წელი და ესე იგი ორ არაჩვეულებრივ და უნიჭერეს კომპოზიტორთან ერთად აგიბრუნდით ჩვენს ტალღაზე მიშიკო ზაქარიაშვილი გვესტუმრა და ნინო ახვერდაშვილი. ესეთი საინტერესო დუეტი დიახ რომელიც გაჟღერდება ჩვენს ტალღაზე. მოგესალმებით და მოგილოცავთ დამდეგ შობა ახალ წელს. როგორ ხართ, როგორ განწყობაზე ხართ? ცოტა ახლოს ვისაუბროთ. ძალიან მაგარ განწყობაზე ვართ. ცაში რომ საუბარს იწყებს, ხლავ მოკლედ. თან სუ წინა ეს არის როს მითხარი მე მგონი ხო რომ რაღაც ამოისუნთქე. ეხლა მივხვდი რომ აი ამოსუნთქო მესაჯი მოიგო და მე ამოსუნთქეს. თავიც არ მაქვს ეს. რატო რა ხდება? ნინო როგორ ხარ? როგორია წინა საათი? შვილის დაბადების დღე იყო და მივხვდებოდი. გილოცავ. 25 წლის გახდა ნიკუშა. ვულოცავ ნიკუშას დაბადების დღეს, დამდეგ შობა ახალ წელს, ჩვენი ეთერი საშუალებით, შენს მეუღლეს მოვიკითხავ დიდი სიყვარულით. ნინა, გაგი, მოცოცხალი მოვანო ეს. ნინო აკვავს ახვერდაშვილი, რომელსაც ასევე მივესალმები. მოგესალმებით, თაკო, მოგესალმებით, ცირფასო რადიო მსმენელებო, წინა საათი ლო განწყობით არაჩვეულებრივი განწყობა გვაქვს გილოცავთ დამდეგ 2020 წელს ყველაფერი საუკეთესო მინდა გისურვოთ პირველ რიგში მშვიდობა ჯანმრთელობა სითბო სიყვარული ბარაკა რა ვიცი ყველაფერი კარგი რა თქმა უნდა დიდი მადლობა დიდი მადლობა ადამიანებმა ესე იგი მე მინდა აღნიშნო ეთერს მიღმა მიშიკოსაც ოთხარი რო გუშინა ი ფეისბუქსა ეხა მიშა გამოირჩევა თავის პოსტებით ყოველთვის თვალშისაცემია მისი პოსტები, თუმცა გუშინ ისეთი განსხვავებული პოსტი ამოვიკითხე, რომ აი ხვალო არ დაიდარდოშიო და მუსიკის ავტორიო არისო ნინო ახვერდაშვილიო. დღეს რო შევხვდით ერთმანეთს, ანუ ვკითხე, რომ მეთქი მიშიკო კომპოზიტორ, ანუ ეხლა რაღაცა ნინოსთან ერთად, ანუ ფაქტობრივად ნინოს სიმღერა, ხო? რაღაც საინტერესოა, ანუ თვალში მომხვდა ეგ თემა, მიხვდი, ანუ როცა კომპოზიტორი ხარ და თუნდაც სხვის სიმღერას ასრულებდი. აი მაინტერესებს როგორ შეიფუთა და როგორ დაიწყო ეს ისტორია, ის რომ ორი კომპოზიტორი აი ესე ერთდით გაერთიანდით და ეს პროექტი შეფუთეთ ესე ლამაზად. ესე იგი თაკო, უკვე მე და მიშა მეგობრობთ ლამის 25 წელია და მისი სიმღერების და მისი ნიჭის ფანი და რა ვიცი, ყველაფერი. ხო, ხედავ, დავსაჩი. და ესე იგი ღმერთმა ისე აგიხდინო 2020-ში ისოცნება, რაც მე ამიხდინა მიშამ დუეტი მინდოდა, გამდენი ხანია. Ну, რაღაც ესე მოვიფიქრეთ, მაგრამ ეს ჩემი თლა ჩემი სიმღერა არ არის, ხა მიშამ ცოტა. მე ხო გითხარი არ თქვა ეგ. აქ არის ყველაფერი. არანჟირება ჩემია. არანჟირება ის ხაზი, რაც როგორც წაიყვანა სიმღერა ის მისამღერის სილამაზები. ანუ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენი ორივეს ერთობლივი სიმღერა და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. რომ არა მიშა ალბათ სიმღერაში რა ქვია ეხა გამოვიდა მე და შენ ანუ შენ და მე ანუ ორივეს ჩვენი ესეთი ის არის მიშა გააგრძელებს ეხა მე ვერაფერს ვერ გავაგრძელებ ვიცი ამონე ამ სიმღერაში არა რომ არაც მობა სიყვარული მეგობრობა რა თქმა უნდა ეხა მიშა ზაქარიაშვილი იშვიათად რომ სხვის სიმღერაში ასრულოს ან სხვასთან ესეთი ხო ანუ ეს იყო ჩვენი ძმობის მეგობრობის მობის მეგობრობის წლების უკვე ერთი ოცნება დამშა მარტო თაკოსთან არა მაქვს დუეტი და ჩავწერ მომავალ წელს და იმედი მაქვს დაწერ მიშიკო იმედი არა აი სიმღერა ეთერში კპირდები სხვათაშორის მე დაუპოსტო რომ მუსიკის ავტორი მიშიკო სხვათაშორის ჩემი პოსტი ბევრმა წაიკითხა და ბევრს მართლა ძალიან გული დაწყდა იმიტომ რომ არის ხალხი მიშა ხალხი ელოდება შენ სიმღერებს, შენ თან დუეტს. კი, ისე რა. შენ სიტყვას, შენ ჩახვევებს, შენ ყველაფერს იმიტომ. დაგეთანხმები, იმიტომ რომ ამ ადამიანმა ის სიმღერები, რაც ვიცი და რაც გვიყვარს და ერთ-ერთს აი გამოვარჩევ, ყოველთვის გამოვარჩევ ხოლმე, როცა მიშიკოს ხედავ, არა იასამანი, ეს გახლავთ სიმღერა ზეო თიბაშვისა. ეს არის აი ჩემთვის ყველაზე პირველი სიმღერა, რომელიც ავტორიც მიშიკოს, აი მიყვარს განსაკუთრებით ეს სიმღერა. ბევრი ახლებური ვერსია უკვე შეიქმნა ამ სიმღერაზე, ასე რომ არ გამჩენია სურვილი და ამბიცია იმისა, რომ შევასრულო. თუმცა ძალიან მიყვარს, გამორჩეულად მიყვარს და ძალიან ბევრი სიმღერა ვიცით, რომელიც არის ჩვენს მუსიკალურ ბაზაში და მე ვფიქრობ, მიშიკოსნაირი კომპოზიტორი არ უნდა იჯდეს და არ უნდა სიმღერებს არ უნდა ღერო. არა, ეგ მაგის ყველა. მე
მაგის გამიწოდა, მაგრამ ცოტა ზარმაცი. ხარ ახლა ნინო დამეთან ხარ. ძალი, არ აქტიურობ, ანუ არ აქტიურობ. ო, აი გიორგი რო არიყოს, ვიცი შემიზეს. Ну, რა გავაკეთო ახლა ყოველდღე დღე გამოშვებით წერო. მე მეორე არცეთ გამოფენაში მონაწილეობას, არცეთ გამოფენაში მონაწილეობას, აი მოკლედ იმდენი ქრა რომ ახლა სუაქავა რა. არ დაიდადოში და მინდა რომ არ დაიდადოს მილოცო ახალი წელი შენ მოგდილოცო ჩემო თაკო ძალიან მიყვარხართ ყველა ის თქვენს თქვენ ჩემი დამოკიდებულება თქვენს დამიდა მინდა რომ ეს ახალი წელი რა ვიცი ბედნიერების და სიხარულის და სიკეთის მომტანი ყოფილიყოს თქვენთვის დიდი მადლობა და საწუთებით ახალ წელს ეგეც მაინტერესებს ახლა მითხარით სანამ სიმღერა იქნება იმიტომ რომ ჯერჯერობით სიმღერა აგვიანებს და მანამდე ვისაუბროთ იმაზე რაიმე ტრადიციები თუ გაქვთ ახალ წელთან დაკავშირებით და საწუთებით ახალ წელს არა მე ყოველთვის ოჯახში ხვდები უბრალოდ სხვანაირად არც გამოდი ძალიან მიყვარს ოჯახურ სიტუაციაში როცა ყველა ერთად ვართ შევხვდეთ ერთიანად ახალ წელს რა შემეხება მეც სახში ხვდები თაკო გაგიკვირდება და პირველად რამდენი წელი სხვათა შორის მიშკო მინდა აღვნიშნო რომ დღეს ძალიან ბევრი სტუმარი იყო ჩვენთან აი არ დაიდარდოში რაც მოვედი ფაქტურად დაიწყო სტუმრიანობა და თითქმის ყველა ჩემი სტუმარი იყო შესაბამისად ძალიან ბევრი აღნიშნა ის რომ ხვდება სახში აი ხა მე ფეისბუქში დავწერე თაკო რომ მინდა სოციალურად დაუცვე რომელიმე ოჯახში შევხვედროდი ჩემი პურმალით მოვალ და ჩემი გიტარით მეთქი და კიდე ვიმეორებ არავინ არ გამომეხმაურა არ ვიცი იუმორით მიიღეს თუ რა მიიღეს მაგრამ კიდე თუ დამირეკავს ვინმე აუცილებლად წავალ და იმ ოჯახში შევხვდები სოციალურად გავახარებ იმან